გენდერული თანასწორობის საბჭოს შექმნისა და მისი დებულების დამტკიცების თაობაზე იმშელეს დღეს აჭარის საკანონმდებლო ორგანოს ბიუროს ხდომაზე. დეპუტატების გადაწყვეტილებით კომისია 8 წევრისგან დაკომპლექტდება და მას იურიდიული კომისიის თავმჯდომარე ნინო ჩხეტია უხელმძღვანელებს. ახალი მოწვევის უმაღლესი საბჭოს წევრებმა მათი წინამორბედების მიერ დამტკიცებულ დებულებაში ცვლილება შეიტანეს. Თუ აქამდე გენდერული საკითხების ირგვლივ საკანონმდებლო ორგანოში შემოსული განაცხადების განხილვა მხოლოდ ადამიანის უფლებათა დაცვის კომისიის აპარატს ევალებოდა, დოკუმენტში ცვლილების შემდეგ განაცხადის განხილვა ნებისმიერ კომისიას შეეძლება. ცვლილებათა პაკეტი დასამტკიცებლად საკანონმდებლო ორგანოს სესიაზე გავა. Ხევანდელ დღეს ბიუროს დღის სესიაში მხოლოდ ერთი საკითხი იყო შეტანილი და იგი ეხებოდა გენდერული თანასწორობის საბჭოს შესახებ ახალი დებულების წარმოდგენას. საბჭოს თავმჯდომარე არის ქალბატონი ნინო ჩხეტია და შესაბამისად მისი ინიციატივა იყო შეცვლილიყო საბჭოს დებულება, აპარატის შემადგენლობა გააფართოვა, რომელიც არის არანაზღურებადი საგამომუშავო აქვე მინდა დავადასტურო და განვაცხადო. შესაბამისად ვინაიდან ქალბატონი ნინო არის საბჭოს თავმჯდომარე, მისი ინიციატივა იყო რომ შეცვლილიყო დებულება იმდაგვარად რომ გაცილებით მეტ თანამშრომელს ჰქონოდა შესაძლებლობა უმაღლეს საბჭოში რომ მონაწილეობა მიიღო საბჭოს საქმიანობაში. შემადგენლობა განისაზღვრა უმაღლეს საბჭოს თავმჯდომარის ბრძანებით. შემადგენლობა როგორც ძველად ახლა პრაქტიკულად განსაზღვრულია 8 წევრით, აქედან 4-მა ფრაქციამ წარმოადგინა 2-2 წევრი. გარკვეულწილად დებულების ცვლილების მიზეზი გახდა ძირითად შემთხვევაში არის მაინც ტექნიკური ცვლილებები, თუმცა გენდერული საბჭოს აპარატს რაც შეეხება ამ მიმართულებით ჩვენ გავაკეთეთ იმ ტიპის ჩანაწერი, რომელიც მოგცემს საშუალებას, რომ ესე ინდივიდუალურად განიხილოს გარკვეულწილად აპარატის შემადგენლობა გენდერული საბჭოს მიერ.